Siri Sahairo Sirtis Gatakat with CDS Rusetis Federacy in Amdegeva Telecompany, Sky News Arabias, an interview Shisakarusak with the Ministry Sergei Lavrov, Bashar Assad, Sitsaus, the Missi regime, Shets, Rism Survelebs, Kairos, Kartia, Bizdarova Shadana Shaulebs. Sergei Lavrov, Mata Sauletiki, Devet Halga Critica, Ruseti Siri Sahairo Sirtis, Dahura Sarem Kruba, Assadis regime in Amdeg, Dasalotis, Velanabichese, Moscow, we tried to see what them Zafradria Kirips. Siri Sahairo Sirtis, Dahurus, America, Sherta Bulisha, Sahazi from Divanma, Pirula, Tetmet Agustos, Turkish visitors as his opera. Sahairo Zonis Dahurus, Dausap Troibis, Zonis Shekmi, Sheshab, America, Sherta Bulisha, Bisganska, Debamovis Mine, Espirolishem Troararis. Ასეთი ზონები შექმნა სახელმწიფო სუვერენიტეტის დარღვევა და გაეროს ქარტიის უგულებელყოფა. Sergei Lavrov, Bashar Assad's regime კიდევ ერთხელ დაიცვა და მთავრობის შესვლის მოსურნეებს შეახსენა, რომ ასადის სირიაში მოსახლეობის ნაწილის უსაფრთხოებას და უფლებებს იცავს. Bashar Assad's გადადგომის მოთხოვნა სირიის მოსახლეობის ნაწილის ინტერესების იგნორირებაა. Ეს წინააღმდეგობაში მოდის იმ ადამიანების ნებასთან, რომლებსაც ასადი ქვეყნის უსაფრთხოების გარანტორად და მათი უფლებების დამცველად მიაჩნიათ. Lavrov's politikuri განცხადებების ფონზე ასადი რუსული წარმოების 24 ტიპის ვერტმფრენებითა და MiG-23 ტიპის გამანადგურებლებით სირიის ქალაქებს განუწყვეტლივ ბომბავს. Სამთავრობო ძალება იერიში მიიტანეს ქალაქ რასტანზე, რასაც რამდენიმე ათეული მშვიდობიანი მოქალაქე ემსხვერპლა. Sana opoziția ქვეყნის ჩრდილოეთით პოზიციებს ამყარებს Bashar Assad-ის არმიამ დამასკოს გარეუბნები აიღო ინფორმაცია სახელმწიფო მედია ავრცელებს. Სირიის ტელევიზიის განცხადებით სამთავრობო ძალებმა ქალაქი ტერორისტებისგან მთლიანად გაწმინდეს ბრძოლის შემდეგ ჯარისკაცებმა დიდი ოდენობით იარაღი და სამედიცინო აღჭურვილობა აღმოაჩინეს, რომელიც მეამბოხეებს ეკუთვნოდათ. ჩრდილოეთ კორეა წმინდა ომისთვის ემზადება ფხენიანი სამხრეთ კორეისა და ამერიკის შეერთებული შტატების ერთობლივი სამხედრო წვრთნებით არის შეშფოთებული. Რომლისთვისაც 56000 სამხრეთ კორეელი და 30000 ამერიკელი ჯარისკაცია მობილიზებული. Kim Chen Yun-ი ჩრდილოეთ კორეის არმიის საარტილერიო დანაყოფს თავად ესტუმრა. სახელმწიფო ტელევიზიის ცნობით Kim Chen Yun-მა განაცხადა, რომ კორეაზე თავდასხმის შემთხვევაში იგი თავად უხელმძღვანელებს წმინდა ომს. 1950 წლის კორეის ომის შემდეგ სამხრეთ და ჩრდილოეთ კორეას შორის მშვიდობის ხელშეკრულება ჯერ კიდევ არ გაფორმებულა. Ორი სახელმწიფო ფორმალურად კვლავ საომარ მდგომარეობაშია. Ecuadorul Wikileaks-ის დამფუძნებლის Julian Assange-ის მიმართ პოზიციას არცვლის ბრიტანეთის არნახული მუქარა საფრთხეს უქმნის მთელ მსოფლიოს განაცხადა ეკვადორის პრეზიდენტმა რაფაელ კორეამ კუბისა და ვენესუელას საგარეო საქმეთა მინისტრებთან შეხვედრისას. შეგახსენებთ, რომ თავშესაფრის მინიჭების შემდეგ დიდ ბრიტანეთსა და ეკვადორს შორის ურთიერთობა უკიდურესად დაიძაბა. შეგახსენებთ, ასანჟის დასაკავებლად ბრიტანელები ეკვადორის საელჩოში შეჭრასაც აპირებდნენ. Hemos dejar bien clara nuestra postura. Ecuadori ar daushebs agresias kveqnis cinaagmdeg chven vart kveqana romosats zaladobase zaladobit pasukhis surs. Chveni mozbe sakhaltsipoebis dakhmarebit agresias solidarobit gavtsemt pasukhs. Venezuela's president Hugo Chavez ma Londonshi Ecuador-is saelchoshi britanuli politsiis shejris mtsdelobas Ecuador-is suverenitetis sheuratsqopa uzoda. Chavez ma Latinuri Amerikis kveqnebs Ecuador-is mkhardacherisken mouzoda. Diplomatiuri skandali Britanitsa da Ecuador-s shoris mas shemdeg tsarmoishvarats Ecuador-ma saagento Wikileaks-is damfuznebel Julian Assange-s politikuri tavshesapari misa. Britanuli politsia Assange-s Ecuador-is saelchos datovebis uplebas aradzlebs. Assange-ma saagentos meshveobit Amerikis shertebuli shtatebis saidmlo asobit 1000 diplomatiuri tsereli gamoa ქვეყნა, რამაც ამერიკა უკიდურესად გააღიზიანა. ასანჟი შიშობს, რომ მისი ამერიკაში ექსტრადაცია მოხდება. ლათინურ ამერიკაში, სადაც ამერიკის შეერთებული შტატების კრიტიკა ხშირად ისმის, ასანჟმა დიდი პოპულარობა მოიპოვა. ლათინური ამერიკის ქვეყნებმა ეკვადორის საკითხზე უნდა იმსჯელონ. პოლიტიკური თავშესაფარი საერთაშორისო სამართლის ნაწილია, მაგრამ ინგლისი ამას არ აღიარებს. იგი ეკვადორის საელჩოში შეჭრას აპირებს. ეს ეკვადორის სუვერენიტეტის შეურაცხყოფაა, რასაც ჩვენ ვერ შევეგუებით. ლათინური ამერიკის ქვეყნები ერთმანეთს ყოველთვის ვცემთ პატივს. Figura internacional. Სადავო კუნძულ სენკაკუზე იაპონელებმა დროშა აღმართეს პასუხად პეკინი ტოკიოს აფრთხილებს შეაშეროს აღმოსავლეთ ჩინეთის ზღვაში სადავო კუნძულებზე გემებით იაპონელების გადაყვანა. შეგახსენებთ, რომ რამდენიმე დღის წინ სადავო კუნძულებთან ახლოს იაპონიის სანაპირო დასვა 14 ჩინელი დააკავა, რომლებიც კუნძულზე მოხვედრას ცდილობდნენ. თუმცა ჩინელი მძევლები მალევე გაათავისუფლეს. ტერიტორიული დავის გამო ორ ქვეყანას შორის ბოლო ორი კვირა დიპლომატიური ომია გაჩაღებული. პარალელურად ტოკიოშიც და პეკინშიც მასობრივი საპროტესტო აქციები იმართება.
Дарека, юкер. Мджеро да ეროვნული სულისკვეთებით განსჯვალული იაპონელების, რომლებიც მოისურვებდნენ კუნძულზე წამოსვლას და ჩვენს ტერიტორიაზე დროშის აღმართვას. მიხარია, რომ იაპონელთა ეს ინიციატივა განხორციელდა. Დაპირისპირება თურქეთში შინაგან საქმეთა მინისტრის ქვეყნის სამხრეთ-აღმოსავლეთით მდებარე ქურთებით დასახლებულ ქალაქ ჰაკარიში ჩასვლას ადგილობრივი მოსახლეობის პროტესტი მოყვა. დემონსტრანტების მიერ ქვების დაშენას პოლიციის მხრივ ჰაერში სროლა მოყვა. მინისტრი ადგილობრივი გამგეობის შენობას შეაფარეს, პოლიციამ აქციის დასაშლელად წყლის ჭავლი და ცრემსადენი გაზი გამოიყენა. ქურთები დამოუკიდებლობისთვის ბრძოლის 28 წლის თავს აღნიშნავენ, რომელსაც ქურთების მუშათა პარტია ხელმძღვანელობს. Ინდონეზიაში მუსლიმები რამადანის დასრულებას აღნიშნავენ მთვარის კალენდრის მიხედვით წლევანდელი რამადანის ბოლო დღე 19 აგვისტოს დაემთხვა. მთავრობამ მთელს ქვეყანაში 4-დღიანი უქმე დღე გამოაცხადა. ინდონეზიის 235 მილიონიანი მოსახლეობის 80% მუსლიმანია. ჯაკარტას მთავარ მეჩეთში ათასობით მუსლიმანი შეიკრიბა და სალოცავად დღესასწაულის აღსანიშნავად. ვაღიარებთ, რომ პროგრესია ერის ცხოვრებაში. თუმცა თვალი არ უნდა დავხუჭოთ მორალურ ხარვეზებზე, რაც სოციალურად დაუცველ ფენაში წერაკითხვის უცოდინარობის ზრდას უწყობს ხელს. ჩინეთში კვლავ წყალდიდობაა. ქალაქ პენჩენში თავსხმა წვიმა მეწყერი გამოიწვია, ჩახერგილია მთიან რეგიონთან დამაკავშირებელი გზა. ადგილობრივების თქმით 10 წლის მანძილზე მსგავსი თავსხმა ამ მთიან რეგიონში არ ახსოვთ. ევაკუირებულია 3000-მდე ტურისტი და ამდენივე სტიქიის ზონიდან ამოყვანას მაშველების მეშვეობით ცდილობს. პეკინში გაფიცვა მოტოროლას თანამშრომლები სამუშაო ადგილების 20% შემცირებას აპროტესტებენ. მობილური ტელეფონების მწარმოებელმა კომპანიამ 100 თანამშრომელი სამსახურიდან უკვე დაითხოვა. წლის ბოლომდე კი დამატებით 4000-ის შემცირებას აპირებს. კომპანიაში აცხადებენ, რომ მასობრივი გათავისუფლება მოტოროლას პროდუქციაზე გაყიდვების შემცირებითაა გამოწვეული. სამსახურში მივედით და გვითხრეს, რომ გათავისუფლებულები ვართ. კომპანიამ სამუშაო კონტრაქტის პირობები დაარღვია. 30 დღით ადრე უნდა გავეფრთხილებინეთ, რომ სამსახურიდან გვათავისუფლებდეთ.